მაუწყებლობისთვის თვითრეგულირების მექანიზმის მნიშვნელობასა და მის გაძლიერებაზე 21 რეგიონული ტელევიზიისა და 5 რადიო სადგურის ხელმძღვანელებმა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სპეციალისტებთან და გარბის ტრენერებთან ერთად მსჯელობის შემდეგ გაერთიანებული სააპელაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება მიიღეს. ვნახოთ სიუჟეტი. Ხალხი საფრთხე სწორედ აქ არის, რომ თუ ჩვენ არ ამუშავებთ თვითრეგულირება, ეს შეიძლება ხვალ აღმოგვიჩნდეს რეგულირებაში და მერე სანქციების ნაწილში გადაგვეზარდოს. მაუწყებლების თვითრეგულირების მექანიზმის მნიშვნელობასა და მის გაძლიერებაზე 21 რეგიონული ტელევიზიისა და 5 რადიოსადგურის ხელმძღვანელებმა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სპეციალისტებთან და გარბის GRC-ის ტრენერებთან ერთად მსჯელობის შემდეგ გაერთიანებული სააპელაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება მიიღეს. Problems from metad შეიძლება აქ განმეორდება ვისაუბროთ ცნობიერების ამაღლების პრობლემას და პრობლემასთან გამომდინარე კიდან რომ მოსახლეობას არ აქვს ინფორმაცია ფაქტიურად რომ ასეთი ტიპის მექანიზმი არსებობს რეგიონულ მაუწყებლებში კი არა ზოგადად ეროვნულ მაუწყებლებშიც და მნიშვნელოვანი ამ კუთხით ავამაღლოთ ერთად კომისიამაც და რეგიონულ მაუწყებლებთან ასოციაციამაც მაუწყებლოთ მომხრეთა ცნობიერებას თითოეულ რეგიონულ არხზე უკვე მოქმედებს თვითრეგულირების მექანიზმის ეგრეთ წოდებული პირველი ინსტანცია, რომელიც ტელევიზიის როგორც შიდა კადრებით, ისე რეგიონში საზოგადოებისთვის ცნობილი და სანდო ადამიანებითაა დაკომპლექტებული. ეს ყველა ტელევიზიაში მართლა უნდა არსებობდეს და ძალიან აქტიურიც უნდა იყოს, იმიტომ რომ სანდოობას შეუწყობს ძალიან კარგად მნიშვნელობას. იქ აღნიშნული იყო, რომ აი ამ საბჭოში არ უნდა შედიოდნენ არანაირად პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და საჯარო მოხელეები, რომლებიც გარკვეულ პოლიტიკურ ინტერესს ატარებენ და საერთოდ უნდა დაკომპლექტდეს ეს საბჭოები უფრო ისეთი ობიექტური და ისეთი ადამიანებით, რომლებიც დაუშვათ სანდო, მაღალი სანდოობა აქვს საზოგადოების მხრიდან და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ისევ და ისევ მაუწყებლების სანდოობის გაზრდას. რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადგილობრივი პრობლემების, თუმცა მოქალაქის და მედიის ან მედია საშუალებების ერთმანეთში ადგილობრივი პრობლემების გადაწყვეტა მოხდეს ადგილზე თვითრეგულირების საბჭოში. ეს მნიშვნელოვნად გამოხტვის ფუნქციასაც თამაშობს და პრევენციის ფუნქციასაც აღარ განმეორდეს მსგავსი ტიპის გადაცდომები. ვფიქრობ, რომ დღეს არის ეტაპი, როდესაც ეს ორგანოები უკვე ვითარდებიან, მათ შორის მაუწყებლებში ეს გამოწვევა დადგა. განსაკუთრებით იმ მაუწყებლებში, სადაც ეს უფრო პრობლემურ ხასიათს ატარებდა. ახლად შექმნილი სააპელაციო ორგანო კი თვითრეგულირების სისტემის ეგრეთ წოდებული მეორე ინსტანციაა, სადაც პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრებაა შესაძლებელი, რომელსაც ნათია კუპრაშვილი, თამარ კარელიძე და ნუგზარ სუარიძე წარმოადგენენ. ინიციატორებს მიაჩნიათ, რომ ახალი ორგანოს შექმნა მაყურებელთან ნდობის მაჩვენებელს გაზრდის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთი სააპელაციო საბჭო, რომელიც თქვა ტელევიზიისგან მოშორებით არის და შეუძლია სხვაგან გაასაჩივოს მათი გადაწყვეტილება, მაყურებელს დამატებით ნდობას იწევს და ეს რა თქმა უნდა კარგად მოქმედებს თვითონ მაუწყებლის იმიჯზე. ჩვენაცე გადავწყვიტეთ, რომ იმქნება არა მუდმივი მოქმედის საბჭო, რა თქმა უნდა თავის მუდმივი მოქმედი სამი წევრი ყავს ამ სააპელაციო საბჭოს, მაგრამ ჩვენ ასევე გვეყოლება ყველა თითოეულ საქმეზე გვეყოლება თითოეული მედია ექსპერტი, ასე ვთქვათ, და საკითხის მცოდნე, რომელიც ჩვენთან ერთად განიხილავს აი ამ სააპელაციო საბჭოს შემოსულ საქმეებს, რაც დამატებით კიდევ მეტი გარანტია იქნება იმისი, რომ გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში იქნება მიუკერძოებელი. მაუწყებელთა თვითრეგულირების მექანიზმის შესახებ მაყურებლების ინფორმირებულობის გასასდელად საინფორმაციო კამპანიას პასუხისგებლობით სანდოობისთვის რეგიონული ტელევიზიები უახლოეს მომავალში დაიწყებენ. ხადია, ეს თვითრეგულირება იმდენად რთული აღსაქმელი აღმოჩნდა, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის ამ მექანიზმის შესახებ და არ აქვს წარმოდგენა, როგორ შეიძლება მიმართონ მაუწყებელს, რა უფლებები აქვთ მათ ამ შემთხვევაში და როგორ შეიძლება მათი პრეტენზიები დაკმაყოფილდეს. რეალურად რომ იყოს უფრო მეტი მედია წიგნიერება საზოგადოებაში, ალბათ მედიაც იქნებოდა უკეთესი. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ინფორმირებულობის დონე გავზარდოთ ამ მიმართულებით და ძალიან დეტალური კლიპები გვექნება იმასთან დაკავშირებით, თუ რას
მიიჩნევს, რა პასუხისმგებლობას იღებენ მედიები, მაუწყებლები კონკრეტულად. რა ითვლება დარღვევად და რა არ ითვლება დარღვევად? რა უფლებები აქვს მაყურებლებს, მსმენელებს იმისთვის, რომ თავიანთ პრეტენზიები განაცხადონ ან მიიღონ პასუხები პრეტენზიებთან დაკავშირებით და ეს კომუნიკაცია აუდიტორიასა და მედიებს შორის უნდა გაღრმავდეს ცხადია და სწორედ ამას ემსახურება მთლიანად ეს კამპანია, რომელიც არის დაგეგმილი მთლიან საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სრულად უსასყიდლოდ ერთვებიან ამაში ინიციატორი ტელევიზიები და ისინი გადაცემენ იმ სოციალურ გოლებს, რომელიც იქნება დამზადებული პროექტის ფარგლებში. ახლა მიმდინარეობს სწორედ მზადება ამ მიმართულებით და ფიქრობთ, რომ ეს არამხოლოდ ჩვენი წევრი კომპანიებისთვის იქნება მნიშვნელოვანი კამპანია, ზოგადად იმედი გვაქვს, რომ ამ კამპანიას შემოერთდებიან არამხოლოდ წევრი კომპანიები, არამედ სხვა კომპანიებიც და ნახოთ, ფიქრობ, რომ შედეგიც იქნება შესაბამისი. რეგიონული ტელევიზიების ხელმძღვანელებისთვის ჩატარებული ტრენინგი დოლჩე ველი აკადემიის მიერ იყო მხარდაჭერილი. პროექტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია თვითრეგულირების ორგანოების წევრთა წვრთნებიც.